გიშენი ოვალ თღილრობა სტრესით არის გადატვირთული, მაშინ ეს სავარჯიშო დაგახმარება. დაიწყე ცენტრიდან, ორივე ხელი გაშლი, ჩაისუნთქე და ჩასუნთქვაზე დაატრიალე ეს ხელები და ამ სუნთქვაზე ისე მიდანე ცენტრში. ამით ჩვენ თელ სტრეს ანუ გარეთ ვაქტით, ანუ ჩვენგან ვიშორებთ. მოდით ცოტა სწრაფად ერთი წუთის განმავლობაში. გაკეთე სავარჯიშო, როცა სტრესული სიტუაცია გაქვს და ნახავ, რომ ის შეიძლება. ძალიან კარგი სავარჯიშო არის აგრეთვე სტრესისათვის და რომელსაც მთელი სისტემა მოყავს ბალანსში, აი ეს მარცხენა ხელი არის შებრუნებული, მარჯვენა ხელი ზემოდან იდება და ვაკეთებთ აი ესეთ ხელჭიც, ცერათითები ზემოდან და ქვემოდან იდება. ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა და ნელ-ნელა ვარხევთ ხელებს. კონცენტრაცია მესამე თვალზე და ერთი წუთის განმავლობაში. ხრამა ჩასუნთქვა, შეიკავე სუნთქვა და ამოისუნთქე პირი. და ასევე მესამე სავარჯიშო, ეს არის კისრის წრიული მოძრაობა. ეს კისრის წრიული მოძრაობა და მოდი გავაკეთოთ. ჩასუნთქვა ცენტრში და ამოსუნთქვას ვიწყებთ, როდესაც თავი უკან. ოკეი, ცენტრში და ახლა საპირისპირო მოძრაობა. ხერმაი ჩასუნთქვა და ამოსუნთქვა. თითოეულ სავარჯიშოს შეგიძლია ერთი წუთის განმავლობაში შეასრულო, ან სამი წუთის განმავლობაში კისრის წრიული მოძრაობის გარდა, რადგანაც სამი წუთის განმავლობაში თავთან გეხვევა და აღარ იქნება კომფორტული შეგრძნება. და ჩვენ სავარჯიშოები მოსინჯე და იცხოვრე სტრესის გარეშე. სანამ!